Სალამი მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს არხზე. დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებ ისის ფარმას შესახებ. ძალიან მოთხოვნადი ბრენდი იყო. ვიცი რომ კიდევ ძალიან ბევრი სხვა ბრენდი გაინტერესებ. ხედავ ხოლმე თქვენ შეტყობინებებს. უბრალოდ ყველაფერს დრო სჭირდება, თქვენ ძალიან ბევრი ხართ, მხოლოდ ერთი. არ დაგავიწყდეთ რომ ჩვენ აქ არ ვცდილობთ კარგი და ცუდი ბრენდების გარკვევას. თუ რომელიმე პროდუქტს უკვე იყენებთ და შედეგს ხედავთ და კმაყოფილი ხართ, აუცილებლად გააგრძელეთ გამოყენება. თავის მოვლა არის ინდივიდუალური. ის რაც ერთისთვის ფუნქციონირებს, ან არ ფუნქციონირებს, არ ნიშნავს რომ ყველასთვის ასე იქნება. ძალიან ბევრი პროდუქტი აქვთ. ძალიან ბევრი. 16 სხვადასხვა მიმართულება. შედარებით უფროსი საინტერესო პროდუქტები ავარჩიო, რომლებზეც ვფიქრობ, რომ ბევრს დააინტერესებს და რომლებზეც შეიძლება რომ რაღაც მოგიყვეთ. პირველი ხაზი არის ნეოტონი, პიგმენტური ლაქებისთვის, გამწმენდი ამქერცლავი გელი, ორი სხვადასხვა ზომის შეფუთვით, 150-იანი და 40 მილilitrიანი, ძლიერი ალკოჰოლის გარეშე, მაგრამ პარფიუმით, თუმცა ჩამოსაბანი საშუალება, ამიტომ დიდი ტრაგედია არაა. როგორც გვიწერენ, შეგიძლიათ როგორც დილით, ისე საღამოს რუტინაში გამოიყენოთ. აქტიური ნივთიერებები გვაქვს გლიკოლის მჟავა, სალიცილის მჟავა და ძირტკბილა. ფერისთვის ნამდვილად კარგი ინგრედიენტებია, ასევე ტექსტურისთვის სახეზე. ასევე შეიცავს ცხიმის შემწო ვიტამინ C-ს. და იცით რომ ცხიმის შემწოვი C ვიტამინები ჩემი ფავორიტებია, რადგან ყველაზე ღრმად აღწევენ სახის კანში. კოლაგენის წარმოებასაც უწყობენ ხელს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ისაა, რაც რეალურად ყველაზე მეტად გვჭირდება. ძალიან კარგი გამწმენდი ამქერცლავი, მაგრამ სუბუქი ამქერცლავი ხარ, ძალიან ძლიერი ამქერცლავი გელი არ წარმოიდგინოთ და აქტიური ნივთიერებების დასატესტადაც ეს დასაბანი საშუალებები ყოველთვის ძალიან კარგი იდეაა. რამდენად მიიღებს თქვენი კანი, სახეზე არ იტოვებთ, მალევე ჩამოიბანთ, მაშინვე ხედავთ თუ რაიმე რეაქცია ექნება თქვენ სახისგან. ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი პროდუქტი იქნება თანხის ინვესტირებისთვის და დასატესტად, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის. ჩემ ვიცა გამზარდა. პაუზა გჭირდება. პომადა განვიახლეთ და ვითომ არც არაფერი ყოფილა. კიდევ ერთი პროდუქტი, რომელიც ამ ხაზიდან მინდა ვახსენო, ესაა მათი ინტენსიური შრატი ღამის რუტინისთვის, ძლიერი ალკოჰოლით, პარფიუმით. ალკოჰოლი არის საკმაოდ მაღლა შემადგენლობაში. მესამე ინგრედიენტი გვაქვს გლიკოლის მჟავა და მერე უკვე ალკოჰოლი მოდის. გვაქვს ასევე გლიცერინის, ნიაცინამიდი, სალიცილი, ძირტკბილა. დამატენიანებელი ინგრედიენტებიც საკმაოდ კარგი აქვს, მაგრამ ესეთი ძალიან მშრალ და მგრძნობიარე კანზე ნამდვილად არ გირჩევთ. მეხლა ლაქები შეიძლება მშრალ და მგრძნობიარე კანსაც ძლიერი დატენიანება და აუცილებლად SPF-ის გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია. იყავით ძალიან ფრთხილად, გლიკოლი არის საკმაოდ ძლიერი მჟავა, ძალიან წვრილი მოლეკულები აქვს და საკმაოდ ღრმად აღწევს სახის კანში. წარმოიდგინეთ უფრო ღრმად ვიდრე სალიცილის მჟავა. მიაქციეთ ხოლმე ყურადღება, რაც შეიცავს კიდევ პროდუქტი გლიკოლთან ერთად. და ბოლო პროდუქტი ამ ხაზიდან, ესეთ სასიამოვნო ნოტაზე რომ დავასრულოთ, რომელიც ძალიან მომეწონა. ესაა მათი მზისგან დამცავი SPF 50+. ანუ რეალურად ორი პროდუქტი აქვს ამ ხაზიდან, ერთია ტონის გარეშე და მეორე არის ტონით. უნდა გითხრათ რომ მე ტონით უფრო მომეწონა. ორი სხვადასხვა ფერი აქვს, საშუალო და ღია, ძლიერი ალკოჰოლის და პარფიუმის გარეშე და პლუს 100%-იანი მინერალური, როგორც თუთიას, ისე ტიტანიუმ დიოქსიდსაც შეიცავს, პლუს iron oxides, ანუ რკინის oxides, ესე შევთავაზოთ, ხო? რკინის ოქსიდია ლაქებზე. გამოსაყენებლად ძალიან კარგი ინგრედიენტია და ესეთ ტონით SPF-ებში შეხვდებით ხოლმე. ძალიან კარგი პროდუქტია. როდესაც ბრენდი კარგად აკეთებს მზისგან დამცავს, მაშინვე კარგ ხასიათზე ვდგები. შემდეგი ხაზი არის მშრალი კანისთვის, ატოპიური კანისთვის, ულტრა ემოლიანტ რძე, სახე პლუს სხეული. დილას და საღამოს, ესე იგი, ემოლიანტები სავსე რძე არის, გლიცერინი, პეტროლიუმი, ანუ ვაზელინი, მინერალური ზეთი, დიმეთიკონები, შიის კარაქი, ვიტამინი, ძლიერი ალკოჰოლის და პარფიუმის გარეშე. აი მესმის ემოლიანტები, აი მესმის ეს რიჩ ძლიერი დამატენიანებელი, ძალიან მშრალი და ატოპიური კანის ტიპისთვის. ძალიან კარგი პროდუქტია, თუ ფასდაკლება იქნება ამ პროდუქტზე, ეხლა ზაფხულში რამდენად მოგეწონებათ, არ ვიცი.
მაგრამ შეგიძლიათ უკვე ზამთრისთვის მარაგი გაიკეთოთ. შემდეგი გვაქვს ურიას ხაზი. მგონი მშრალი კანისთვის უფრო უკეთესი არჩევანი აქვს ამ ბრენდს, ვიდრე ცხიმიანი და პრობლემური კანისთვის. და გითხრათ რომ მომეწონა ესეც, ბევრი რაღაცა მომწონს ამ ხაზიდან და არ ვიცი რა ხდება. შეიძლება იმისი ბრალიც იყოს, რომ პიცა ვჭამე და კარგ ხაზიათზე ვდგები ხოლმე, როდესაც მშიერი არა ვარ. რა ვიცი რა გითხრათ. ეს ამქერსლავი გამწმენდი გელი, თავის ქალა, სახე პლუს სხეული. 3 ერთში პროდუქტი არის მოკლედ. მთელი ოჯახისთვის 10%-იანი ურიას შემცველობით, ძლიერი ალკოჰოლის და პარფიუმის გარეშე, სუბუქი სულფატები აქვს, გარდა იმისა, რომ ალკოჰოლსაც არ შეიცავს, ანუ კანს არ გამოგიშრობთ, არ გაგეღეზიანებთ, რძემჟავა, გლიცერინი, ამინოასიდები, ძალიან კარგი ესეთი მულტიგამოყენების პროდუქტი არის მთელი ოჯახის. შემდეგი საინტერესო ხაზი, რომელიც აუცილებლად უნდა ვახსენოს, მათი Glycol A-ის ხაზი, ანუ გლიკოლის მჟავაზე დამზადებული ხაზი. Glycol A medium 12%-იანი პირი, 12% გლიკოლი medium, ანუ საშუალოა. როგორც გვიწერენ, კვირაში 2-3-ჯერ გამოიყენეთო, ნუ თვალზე რა თქმა უნდა, არა, ორსულებისთვისაც არაო. სავარაუდოდ პილინგის სიძლიერიდან გამომდინარე, ანუ პროცენტულ მაჩვენებელს გულისხმობ, იმიტომ რომ AHA და ასევე გლიკოლის თავისუფლად შეგიძლიათ ორსულობის დროს გამოიყენოთ, უბრალოდ პროცენტულ მაჩვენებელს უნდა მიაქციოთ ყურადღება. რეალურად წყალი, გლიკოლი და მინერალური ზეთი. ყველაზე დიდი რაოდენობით პროდუქტში. ძლიერი ალკოჰოლის და პარფიუმის გარეშე. იცით რა, თუ თქვენი კანი ესეთ ძლიერ პროდუქტებს მიჩვეულია და შეგიძლიათ გამოიყენოთ და მართლა სერიოზული ისეთი პრობლემები გაქვთ ტექსტურის და ფერის და ლაქების სახის კანზე, გლიკოლი მართლა ძალიან კარგი საშუალება, უბრალოდ როგორც ვამბობ, იყავით საკმაოდ ფრთხილად, ძლიერი მზისგან დამცავი არ დაგავიწყდეთ და კვირაში რამდენჯერ გამოიყენებთ, ესეც მოირგეთ თქვენს თავზე. და ასევე აქვთ გლიკოლი 25%-იანი მჟავი, თუ ესა ინტენსიური, სხვა იყოს საშუალო, ესა ინტენსიური, ხანე ძალიან ძლიერია 25%. სისის ფარმაში ძალიან რისკიანი ხალხი არიან, ხო, რაღაცა ძალიან აფრიალებენ ამ გლიკოლს. ასევე აქვთ soft ვარიანტი, 5.5%-იანი პროცენტი. აჰა, მშვენიერი. ამას რას ერჩით? არა მაინდა-მაინც პროცენტული მაჩვენებელი ყველაფერი, დაბალი პროცენტული მაჩვენებლითაც ძალიან კარგად მოქმედებენ განსაკუთრებით მჟავეები და მათ შორის გლიკოლიც. შემდეგი ხაზი გვაქვს მგრძნობიარე და სიწითლეებისკენ მიდრეკილი კანისთვის. სიწითლეების საწინააღმდეგო კრემი, ექსპერტ, მე მგონი საინტერესო იქნება. ძლიერი ალკოჰოლის და პარფიუმის გარეშე, რაიმე რამდენი ინგრედიენტი აქვს დაიცათ. ესე იგი, ნიაცინამიდი, გლიცერინი, პანთენოლი, აზიური სენტელა, C ვიტამინი, E ვიტამინი, შიის კარაქი, დიმეთიკონები, სქელი ტექსტურა ექნება, მშრალი კანისთვის კარგი იქნება, ცხიმიანი კანისთვის მე მგონი ცოტა სქელი იქნება. გამაღიზიანებლებს არ შეიცავს. ნიაცინამიდი და აზიური სენტელა ფერისთვის და სიწითლეებისთვის ძალიან კარგია. საკმაოდ კარგი კრემია სიწითლეებისკენ მიდრეკილი კანისთვის და იცით რა, არა აუცილებელი სიწითლეები გქონდეთ სახეზე. მშრალი კანისთვის და გრძნობიარე კანისთვის ძალიან კარგი დამატენიანებია. სიწითლეებისკენ მიდრეკილი ხაზიდან აუცილებლად მინდა ვახსენო მზისგან დამცავი კრემი ტონით. ასე დროს ახლა რაღაც ძლიერ დაფარვას არ უნდა ელოდებოდეთ. ერთიან ფერში მოიყვანს სახეს. SPF 50+, ძლიერი ალკოჰოლის და პარფიუმის გარეშე. მშვენიერი თუ მგრძნობიარე კანზე ვსაუბრობთ. წესით ასეც უნდა იყოს. აზიური სენტელა, გლიცერინი, პანთენოლი. სავარაუდოდ ცოტა ესეთ მბზინავ ეფექტს დატოვებს სახის კანზე, რაც სავარაუდოდ ცხიმიანი კანის მქონე ადამიანებს არ მოეწონებათ. ტიტანიუმ დიოქსიდი გვაქვს და პლუს ქიმიური ფილტრები, რომლებიც საერთო ჯამში ყველანი ერთად ვართ სპექტრუმს გვთავაზობენ, ანუ სრულ დაცვას. რამდენ ხაზზე ვისაუბრეთ უკვე და ამ პროდუქტებს არ აკლდება ამ საიტზე. შემდეგი ხაზი არის ასაკობრივი კანისთვის. აქ გვაქვს ასაკობრივი კანისთვის ბალმი, პარფიუმი არის საკმაოდ მაღლა. რამდენი ეთერზეთი აქვს. ძლიერი ემოლიანტები აქვს, პეპტიდების კომპლექსი, ზეთები, საკმაოდ ისეთი სქელი ტექსტურა ექნება, არც არ გასაკვირი ბალმია და ასაკობრივ კანს ძალიან უყვარს ესეთი რიჩ კრემები, რა თქმა უნდა, რადგან სჭირდება ძალიან ასეთ კანს ზეთები და დატენიანება. ძლიერი ალკოჰოლის გარეშეა, მშვენიერი, უბრალოდ ასაკობრივი რუტინისთვის არ წარმოიდგინოთ, რომ აქ რაღაც ისეთი აქტიური ნივთიერებებია, რომლებიც მაგალითად მაინდა-მაინც ნაოჭების საწინააღმდეგო იქნება, ან რაიმე მსგავსი. ასაკობრივში მე ვფიქრობ, აქ იგულისხმება ის, რომ არის ძალიან ესეთი ძლიერი, სქელი, რიჩ კრემი, რაც ზოგადად აი ასაკობრივ კანს ძალიან მოსწონს და სიამოვნებს.
შემდეგი შრატი იგივე ასაკობრივი რუტინიდან, რომელიც მაინდა-მაინც დიდი შთაბეჭდილება ვერ მოახდინა, უნდა გითხრათ, ესაა C ვიტამინი, ასაკობრივი შრატი C ვიტამინით. აქაც იგივე თემაა, საკმაოდ ბევრი ეთერზეთით და პარფიუმით. ასკორბილ გლუკოსაიდა აქვთ, თაშია საქმე. ასკორბილ გლუკოსაიდ 12%-იანი შემცველობით შრატი აქვს მაგალითად ორდინერისაც. სადაც ზუსტად იცით, რომ არც ძლიერი ალკოჰოლია, არც ეთერზეთია, არც პარფიუმია, არანაირ გამაღიზიანებელს არ შეიცავს პროდუქტი და ზუსტად იცით, რომ 12% ასკორბილ გლუკოსაიდს იღებს შრატით. ანუ იმის თქმა მინდა, რომ უკეთესი არჩევანია ბაზარზე, როდესაც ასკორბილ გლუკოსაიდს ეხება საქმე და როდესაც შრატს. ვიცი, რომ C ვიტამინები ყოველთვის ძალიან გაინტერესებთ ხოლმე, აი მასაკობრივი ხაზიდან კიდევ ერთი C ვიტამინი აქვთ, ესაა პრემიუმ ბუსტა შრატი. აქაც იგივე თემაა, აქაც ბევრი პარფიუმი გვაქვს, აქაც ეთერზეთები გვაქვს, მეორე ადგილზეა ასკორბილ გლუკოსაიდ გვაქვს, C ვიტამინის ეს ფორმა გვაქვს აქაც და პლუს დამატებული აქვთ რეთინოლ palmitate. ანუ რეთინოლის ეს ფორმა, რომელიც ესტერია, ანუ ყველაზე მსუბუქია რეთინოლებს შორის. ანუ სამი სხვადასხვა საფეხური უნდა გაიაროს სახის კანში, რომ რეთინოლის აქტიური ფორმა მიიღოს. რეალურად რეთინოლ palmitate ასაკობრივი რუტინისთვის ვერ ფუნქციონირებს. ანუ ნაოჭებს ვერ ებრძვის ისე, როგორც რეთინოლი ან რეთინოლდეჰაიდი. ცუდი არ არის. მშვენიერია, როცა პროდუქტში მაგალითად დაამატებენ ასეთ ინგრედიენტს, მაგრამ იმისი იმედი არ უნდა გქონდეთ, რომ ეს ახლა ნაოჭებს შეებრძოლება მაინდა-მაინც. რამდენად ვნახეთ, ყველაზე ნაკლებად ეს ასაკობრივი ხაზი მომეწონა. შემდეგი გვაქვს თინეიჯერებისთვის ხაზი. ეხლა სავარაუდოდ უფრო ისეთი ცხიმიანი და პრობლემური კანისთვის, მსუბუქი გამწმენდი გელი. ცხიმიანი პლუს პრობლემური კანისთვის სამ სხვადასხვა ზომაში შეგიძლიათ რომ შეიძინოთ. პარფიუმი აქვს, ძლიერი ალკოჰოლი აქვს. უნდა ვთქვა, რომ ძლიერი ალკოჰოლი საკმაოდ ქვემოთა შემადგენლობის სიაში. ხიმიანი კანისთვის გამწმენდში გასაგებია, რატომ აქვთ ალკოჰოლი დამატებული. პარფიუმს ვერ გეტყვით. თუთია ასევე შემადგენლობაში, რომელიც აკნესთვის და ცხიმიანი კანისთვის ძალიან კარგი ინგრედიენტია. როგორც გვეუბნებიან, დილა-საღამო შეგიძლიათ გამოიყენოთ, ყოველდღიური გამოყენებისთვისაა. გლიცერინსაც შეიცავს, რომელსაც დამატენიანებელი ეფექტი ექნება კანისთვის. მსუბუქი სულფატები აქვს, საფნის გარეშეა. კანს არ გამოგიშრობთ ნამდვილად. საერთო ჯამში თინეიჯერების კანისთვის ცუდი პროდუქტი ნამდვილად არაა. იმას ვერ გეტყვით ახლა, რომ უკეთესი არჩევანი არაა ბაზარზე, თუნდაც სერავეს სალიცილის მჟავის გამწმენდი, თუნდაც ბენზოილის პეროქსიდით გამწმენდი, თინეიჯერებისთვის და ცხიმიანი კანისთვის და აკნესკენ მიდრეკილი კანისთვის იდეალური პროდუქტებია. მაგრამ ვიცი, რომ ეს პროდუქტები უნდა შეუყვეთოთ და გამოიწეროთ, ამიტომ თუ ადგილობრივ ბაზარზე ხელმისაწვდომი ეს პროდუქტი უფრო იქნება თქვენთვის. რატომაც არა. რამე გელ კრემი აქვს, ანუ ცხიმიანი კანისთვის და პრობლემური კანის, მოკლედ თინეიჯერებისთვის. ასეთი კანისთვის იცით, რომ გელები და გელის ბაზისზე დამზადებული პროდუქტები ძალიან კარგია, რომ მძიმე არ იყოს. პარფიუმით, ეთერზეთებით, ძლიერი ალკოჰოლით, რომელიც მესამეა ინგრედიენტების სიაში. მესმის რატო ამატებენ ცხიმიანი კანისთვის ალკოჰოლს, მაგრამ მესამე ინგრედიენტების სიაში ცოტა ბევრია. და აქტიური ინგრედიენტი პროდუქტში გვაქვს სალიცილის მჟავა. და პირდაპირ რომ სალიცილის მჟავა შეიძინოთ, სხვა დანარჩენი გამაღიზიანებელი ინგრედიენტებიც არ იქნება პროდუქტში და პირდაპირ მიიღებთ სალიცილის მჟავის ძალიან კარგ და დადებით თვისებებს და ეფექტს სახის კანზე, რაც აკნეზეც და ცხიმიანობაზეც ძალიან დაგეხმარებათ. საკმაოდ ხშირად ხდება ხოლმე ასე, ეს ცხიმიანი და პრობლემური კანი არის ყოველთვის დაჩაგრული ხოლმე, რამდენ ბრენდზე გვისაუბრია ახლა აქ ხომ? ეს მგრძნობიარე კანი, სიწითლეები, ლაქები, ყოველთვის არის ხოლმე რაღაც არჩევანი, როცა პროდუქტი არის მართლა ძალიან კარგი, ამ გამაღიზიანებლებს არ შეიცავს, კარგი ფორმულაცია აქვს. როგორც კი ამ ცხიმიან კანზე მიდგება საქმე და ამ პრობლემურ და აკნეზე, მაშინვე შემოსხომე ძლიერი ალკოჰოლი, პარფიუმი, ეთერზეთები. რა გავაკეთო, ძალიან იჩაგრებით, მაგრამ აი შემდეგი ამ მგრძნობიარე და გამომშრალი კანისთვის ესეთი ხაზი აქვს. და აქედან აქვს საკმაოდ ისეთი კარგი გამწმენდი, ვიცი რომ მსუბუქი გამწმენდებით ძალიან გაინტერესებთ ხოლმე. მაკიაჟის მოსაშორებლად, პირველი ნაბიჯი იქნება თქვენს ღამის რუტინაში, ძლიერი ალკოჰოლის და პარფიუმის გარეშე.
pH ბალანსი, ძლიერი სულფატების გარეშე, საკმაოდ მსუბუქი გამწმენდი იქნება, პლუს გლიცერინი, რომელიც კანს დაატენიანებს. საერთო ჯამში ძალიან კარგი მსუბუქი გამწმენდია, ესეთი მგრძნობიარე და გამომშრალი კანისთვის. ძალიან ისე ძლიერ მაკიაჟს რამდენად მოერევა, ამას ეხლა რა თქმა უნდა, ასე პირდაპირ ვერ გეტყვით, მაგრამ სულაც არ არის აუცილებელი, მაინდა-მაინც მშრალი და მგრძნობიარე კანი გქონდეთ, რომ ასეთი პროდუქტი გამოიყენოთ. ეს არის ყველასთვის. შემდეგი პროდუქტი, რომელიც ცოტა ვერ გავიგე მართალი რომ გითხრათ, იმიტომ რომ იგივე ხაზიდან არის მგრძნობიარე და გამომშრალი კანისთვის 24 საათიანი დამატენიანება. რადგან მგრძნობიარე და გამომშრალი კანისთვის არის და პარფიუმით და ეთერზეთებით ცოტა უცნაურია. და იგივე ხაზია. გამწმენ, რომლითაც მაკიაჟს იშორებთ და არც კი იტოვებთ სახეზე, ის აქვთ ძლიერი ალკოჰოლის და პარფიუმის გარეშე. პროდუქტი, რომელიც სახეზე უნდა დაიტოვოთ გრძნობიარე კანზე. აქ ჩამატებული აქვს ეთერზეთი და პარფიუმი. ცოტა რაღაცა უცნაურია რა, ანუ გამწმენში ეს ჩემი ლეპტოპი დაჭდა. მაკიაჟის მოსაშორებელში არ აქვს პარფიუმი და დამატენიანებელში ჩამატებული. კარგით, მოდით მათ მზისგან დამცავებს გადავხედოთ. ერთი თუ ორი პროდუქტი ტონით უკვე გირჩიეთ. ერთი სიცითლეებისკენ მიდრეკილი კანისთვის ხაზიდან იყო და მეორე ლაქების და პიგმენტაციის ხაზი. ორივე ძალიან კარგია. ერთს მიჩვენებს მინერალურ მზისგან დამცავს SPF 50-ით, 100%-იანი მინერალური დამცავიო. ანუ ქიმიური ფილტრები არ აქვს, როგორც დიდებისთვის, ისე პატარებისთვის, ტიტანიუმი პლუს თუთია. 40 მლ-იანი შეფუთვა არის ფერის გარეშე და ასევე აქვს 40 მლ-იანი შეფუთვა ტონით, რომლითაც ერთი ფერი აქვს, ასე ვთქვათ, უნივერსალური ტონიო, როგორც უწერიათ, არც ძლიერი ალკოჰოლი აქვს და არც პარფიუმი. საკმაოდ კარგად ამზადებენ მზისგან დამცავებს, უნდა ვთქვა. აი, გულწრფელად რომ გითხრათ, მათი მზისგან დამცავები თელს ბრენდში ყველაზე მეტად მომეწონა. ბავშვებისთვისაც აქვთ სპრეი მაგალითად SPF 50-ით. ქიმიური ფილტრები აქვს მთლიანად, მაგრამ wide spectrum აქვს. რაც მთავარია, ძლიერი ალკოჰოლი და პარფიუმი არ აქვს, რაც ბავშვებისთვის რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია. ბავშვებს როცა ეხებათ საქმე, იცით ეს თემა, რომ ის ხელი თვალში და პირში რა ხშირად აქვთ ხოლმე ეს მომენტი და ყოველთვის ვერ გააკონტროლებ ხოლმე, ამიტომ როცა პარფიუმს ეხება საქმე, შეიძლება ძალიან გაუღიზიანოთ თვალი. ისე იგივე მზისგან დამცავი სპრეის ფორმით აქვს დიდებისთვისაც და რეალურად იგივე ფილტრები აქვს. პარფიუმის გარეშეა ესეც და ძლიერი ალკოჰოლი არც ამას არ აქვს. მე მგონი რომ შეფუთვაშია სხვაობა. ფასს მე ხა ზუსტად ვერ გეტყვით, მათ საიტზე სამწუხაროდ აქ ფასები არ წერია, მაგრამ თუ ერთი არ არის და მეორეა, რეალურად ერთი და იგივე პროდუქტია. და ცხიმიანი კანის მქონე ადამიანებს ალბათ დაგაინტერესებთ, რომ ფლუიდი აქვთ და ასე ვთქვათ, ულტრა ფლუიდიც, dry touch, საკმაოდ ისე თხელი ტექსტურის მზისგან დამცავები, რომლებიც რეალურად ყველასთვის არის, მაინდა-მაინც ცხიმიანი კანის ქონა არა ამისთვის აუცილებელი, იოლად ითქვიფება სახეს კანზე, რაც ძალიან კარგია. შერეული მზისგან დამცავია, ტიტანიუმ დიოქსიდი აქვს და პლუს ქიმიური ფილტრები. უნდა გითხრათ, რომ რაც ვნახე, ყველა მათი მზისგან დამცავი არის wide spectrum-ით. ყველა არის ძლიერი ალკოჰოლის და პარფიუმის გარეშე. კარგით მეგობრებო, ეს იყო ისის ფარმას შესახებ დღევანდელი ვიდეო. იმედი მაქვს, რომ მოხვდა ვიდეოში ისეთი პროდუქტები, რომლებიც გაინტერესებდათ და რომლებიც საქართველოს ბაზარზე არიან ხელმისაწვდომები. ისმენთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ამ ბრენდზე, რამდენად იყენებთ, რა მოგწონთ, რა არ მოგწონთ, გაუზიარეთ სხვა გამომწერებს თქვენი გამოცდილება. ეს არხით სწორედ ამისთვისაა, თუ ახალი ხართ, welcome. ჩვენ აქ ყველა ძალიან გვიყვარს თავის მოვლა, მაკიაჟი, სხვადასხვა ინგრედიენტები, პროდუქტები, სხვადასხვა ბრენდებზე საუბარი. თუ თქვენთვისაც ეს თემები საინტერესოა, სწორ ადგილას მოხვდით. ჩვენ აქ პროფესიონალი არავინ არ ვართ, მაგრამ ყველას ძალიან გვიყვარს ეს სფერო და ძალიან გვიყვარს ამ თემაზე საუბარი და საკუთარი აზრების და გამოცდილების გაზიარება ერთმანეთისთვის. ამიტომ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და შეტყობინების ღილაკზე თითის დაჭერა, რომ შემდეგი ვიდეოებიც არ გამოტოვოთ ხოლმე. დღეისთვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და გნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. Ciao!